Sagamos 10 საათი იქნებოდა, როცა თერჯოლის ავტოსადგურში მყოფი სამი მეგობრის წინ პოლიციის ავტომობილი გაჩერდა. Გასაუბრების შემდეგ სამართალდამცავებმა 13, 14 და 16 წლის მოზარდებს მანქანაში ჩასხდომა მოსთხოვეს. Ბიჭები ბრძანებას დაემორჩილნენ. Automobilma gezi terjolis policiis raionuli sammartvelosken aigo. Mankanash gveuneoden imas ro magazias rato texavdit ko da me rodasats utkhari ro magazias ar texavdit iman tonso utsia da upro khma maglam gitkha da me utkhari saubars tu ar matslidit mash sul ar vilaparagebdi. Ho da rato texavdit to iseb gameora da me utkhari ro ar texavd magazias da chema megobrebats. Telefoni chemogvartves mankanashive. Samive sakhlidan gvirekavden da eseni utishavden. Da, იგინებოდნენ ვინც რეკავდა იმაზე, აგინებდნენ ასე რომ ვთქვათ. Მოზარდის განცხადებით, შენობაში შეყვანის შემდეგ პოლიციელების მხრიდან განხორციელებულმა ფსიქოლოგიურმა ზეწოლამ გაცილებით მძიმე ფორმები მიიღო და სულ მალე მუქარასა და ფიზიკურ ძალადობაში გადაიზარდა. Tetmul poliției nu mi-a trecut, meșoc și ceat, cald, piva, cigareți, conia, chef, asta tu irați greul la gata, ești rumeli, smagazi, așa, ești leva, ofili, coda, gata, cu tebe, da, zuc, zian, hezmo, hezmo, cu tebe, da, gata, cu tebe, da, surat. Rup, fakt, e knemo, da, ma, sa samat, loze, da, mere, ce ni-a zriu, pro, mișnelovani, e knemo, da, sa samat, loze, tu, mati, ma, gasat, gau, e gebdit. Mi-a trecut, rom, gai, că te-ai, ești magram, iar mă, cu tebe, meșoc, schez. Ești tetmul poliției, da, magal, tat, Mutit ceamacan am de nimeni del taușei. Pașebis mâna colis Tanahmat, garda imisarom, polițele bida ca obul Mozart de pșeurat scopas tava dacă nebnen, piceps aizulebnen, ertmanet, pizicurat gastorebodnen. Ca aizulebnen ce mai gobașu ce am fi scliburi de vida, dar an seurat scopas dacă nebnen, dar cu aizulebnen o guetcoa. Rot ce îngau de hit, mai dat ce îngau apucet. აღიარებითი ჩვენება, რომ ვერ მოიპოვეს პოლიციელებმა ტაქტიკა შეცვალეს. Მოზარდები ერთმანეთს დააცილეს და მათი დაკითხვა სხვადასხვა ოთახში გააგრძელეს. Ერთ-ერთ გააშიშვლეს ტანს ზემოთ მე როგორც ვიცი, იმიტომ რომ შემდეგ დაგვაშორეს ერთმანეთს. Და იმანო თქვა რომ გამაშიშვლესო მეო. Სამი საათს მე ჩამიყვანეს მარტო ოთახში ერთ პოლიციელთან ერთად და იმ პოლიციელმა მითხრა თუ სიმართლეს ვიტყოდიო, მე ანუ იმორს დაიჭირავდნენ მარტო და მე შემიმცირებდნენ და რაღაც თანხის სანაცვლოდ გამოვიდოდი გარეთ. Შემდეგ ამიყვანეს და შემიყვანეს Unii inspectori zgamomzebli s-au taxit, dar ik iman mitharom, seno, mohklao, din areșica de agdepo, chagi de plan, stagi de roda, sem de grode, rode sa zgamohua, luki de uragat sa zgiborot, epoki de dagi de roda, ik ne telitore, va se hesi, ura pisor mi-a hceo. Terjolis poliții, raionul, samartolo și mozar de bis, dacă tu am șoblebis, meurvisa da, advocatis, gareșe sagamos, atisa atidan, tilis hutsa atam de grzel de boda. დაკავებულებს ოჯახის წევრებთან დაკავშირების უფლება არავინ მისცა. Ხოლო სამართალდამცავებს შობლების ინფორმირებისთვის თავი არ შეუწუხებიათ. Დავრეკეთ, ჩემ ძმასთან ერთ ყوار არ იყო, ნუ გადავრეკეთ იქ ნუ მეზობლებში, ნათესებს შეგეძა, ასე ბავშვი არ იყო. ამ სტაში და მიმაში თილის 5 საათი იყო, მე მოვიდა სახლში, შეშინებული, კაპიტრებული. Რაშია საქმე, ნუ რაშია საქმე და ასე და ასეო. Polițelema dacă a avut să. Mohdari și Sahib, arasul Tlovanta, Oja Hisareba, upleba damțul, la NATO cu adze suambes. Me uthari, urci ero, copilii cu mieța tam sa gustu, sa zuga de obriuat, ați interesi ca ce ne lico, radganați. Ძალიან ხშირად გენერალური ინსპექცია არეაგირებს აღნიშნულ ფაქტებზე. Მოზარდების უკანონო დაკავებისა და პოლიციის მხრიდან მათ მიმართ შესაძლო ფიზიკური და ფსიქოლოგიური ძალადობის თაობაზე პირველი რეპორტაჟი რუსთავიორის ეთერში გასული წლის 28 დეკემბერს გავიდა. Მაქსიმურიოტის მერე ერთ-ერთ პოლიციელი მოვიდა და მითხრა რომ რუსთავიორში კი არა სადაც უნდა წავსულიყავ ღმერთთა რომ მივსულიყავ მაინც არაფერს ვერ უზამე. Mediaში გავრცელებული ინფორმაციით სახალხო დამცველის აპარატი მაშინვე დაინტერესდა და მოკვლევა დაიწყო. Ფიქრობთ, რომ აქ იკვეთება რამდენიმე კანონდარღვევა პოლიციის თანამშრომლების მხრიდან, ერთი ის, რომ შესაძლოა, მაგრამ ეს გამოძიებამ უნდა დაადგინოს, რამდენად ქონდა მათ მიმართ ფიზიკურ ძალადობას ადგილი არასრულწლოვნების მხრიდან, თუმცა გარდა ამისა ჩვენ ფიქრობთ, რომ არასრულწლოვნების ამ ფორმით გადაყვანა პოლიციის განყოფილებაში მათი დაკითხვა კანონიერი წარმომადგენლის და ოჯახის წევრის დასწრების გარეშე 8 საათის განმავლობაში ასევე არის კანონდარღვევა. Მოზარდებისა და მათი ოჯახის წევრების გამოკითხვის შემდეგ სახალხო დამცველის აპარატის თანამშრომლებმა ინფორმაცია თერჯოლის პოლიციის რაიონული სამართველოდანაც გამოითხოვეს. Პოლიციელები მოზარდების დაკითხვისა და მათზე ფსიქოლოგიური თუ ფიზიკური ზეწოლის ფაქტს უარყოფდნენ.
და ბიჭების პოლიციაში გადაყვანას მათი ვინაობის დადგენის მცდელობით ხსნიდნენ. Poliția și sahab canoni, pirtapir adgen, strom, rodesat piris vina obis adgen, hteba poliției smir, i cauzbat unda ședges okmi, sada stet aluratari sahtverili escare muebebi, rasat am concretul moțemul obași adgili arconia, ciun ramdenatat suicid, da mă uvikit, hate seti aravitari okmi, poliției stanam șomle pe smir, am pirta. Vina obis adgen, smizni ședgen, i sahtu dar copil. Ხარეების მიერ მიწოდებული ინფორმაციის გაანალიზების შემდეგ სახალხო დამცველმა ეს შემთხვევა საკუთარ აგნარიში შეიტანა. 2016 წლის 10 თებერვალს კი საქართველოს მთავარ პროკურატურას გამოძიების დაწყების წინადადებით მიმართა. Gamuzeba dat scabuli aris, ucanon tavis, supravis, ahkotis, muhlit, racar, story aris, da, meorov, picroptrom, mașileba, ikosa, sevi, aradamienuri, mopropis, paktepi. Și nagan sak meta sa ministros gans hadebit, am sak it, gen inspecția saulub, da, tum sa mașem de grad, gamuzeba, tavarma, procuratura, da, itsko, ciebis, masalebis, sored, amuzeba, zgada, egzana. Imdinare Kuiraski საქართველოს მთავარი პროკურატურის წარმომადგენელი სამივე არასრულ თხოვანს ზესტაფონის რაიონულ პროკურატურაში შეხვდა და ახსნა განმარტება ჩამოართვა. Სადაც მან დეტალურად მიაწოდა ინფორმაცია გამომძიებელს დაკავების ფაქტთან დაკავშირებით, მან მიუთითა რომ 15 დეკემბერს ყოველგვარი საფუძვლის გარეშე დაკავებული იქნენ ის და სხვა ორი არასრულ თხოვანი, შემდგომ გადაიყვანეს თერჯოლის პოლიციის განყოფილებაში, სადაც მათ მიმართ განხორციელდა ფიზიკური შეურაცხყოფა, ასევე სიტყვიერი შეურაცხყოფა, ისინი ასევე მიუთითებდნენ მუქარაზე. როდის და რა შედეგით დასრულდება პროკურატურის მიერ დაწყებული გამოძიება რთული სათქმელია. Tumca faktia, rom mozardebis mier danashaulis chadenashi mkhilebuli politsielebi, kulav tanamdebobebze rchebian da sakmianobas daupkoleblad agrdzeleben.